ის ფანტელი გვართოს გზას მიუყვებით შოს თითქოს შერდება დრო როცათოს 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 დავუტხილდებით წამებს ოცნების ათლებს ვარდებით სიცივეც არ ვახსოვს რადგანთოს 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 თითქოს ფანტელი შეშურდა შენი ბუჩები რომ მათბობს მიყვარხარ ჩემ ფრისბენს თუ თქვას შენს ავით ბედი მათბობს ოცნების ფერი ხავე მეტი იმედით მასებს ჩვენ გავაჩერებთ დროს ნინოს მოგესალმებით. ჯიფასო ტელემაყურებლებო, დღეს არის ბედობა და გილოცავ დღევანდელ დღეს ჩემო ჯიფასო ტელემაყურებლებო და ნინო ჩხეიძე, ჩემი უსაყვარლესი რესპონდენტი, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენთან სტუმრად და რა ვქნა, ვიცოდვილე, მაგრამ ახალ წელს და ბედობას ყველაფერი ეპატება. ხო ასეა? სიმღერა არ დავიღუპო, სიმღერა არ დამე